დღევანდელი კასტინგის პირველი მონაწილე დუეტი Unlimited. არჩი. გაგვეცანით. მქვია ვილი ტირონი. საფოქუბრიაშვილი. გუფი ხართ თუ სხვა ურთიერთობაც გაქვთ ხერხთან? არა, ეგეთი წევრები ვართ. არა, ეგეთი დეტალები მე პირადად არ მაინდა, უბრალოდ ჯგუფს რა ქვია, მაგას ვკითხულობ. გუფი Unlimited. Unlimited. X-ფაქტორი გაქვთ, ცალ-ცალკე ან ერთად მითუმეტეს. თქვენ გვითხარით თუ გექნება ეგ აუცილებლად. რა შეგვისრულებთ რომ შევაფასოთ? Evanescence-ის რეპერტუარიდან Bring Me to Life. Hey! მომეწოდა ის რომ თქვენ სცენაზე არ ეტეოდით და პირველი კონკურსანტები იყავით რომლებისთვისაც სცენა ზედმეტად პატარა იყო. კინაღამ გადმოხტნენ აკეთ ცოტაღადა გაკლდათ, მაგრამ მე მგონი ესეც ძალიან კარგად გამოგივიდოდათ, ძალიან ეფექტური იყო და ეს დარბაზის რეაქციაზეც გამოიწვია. მეც ამ დარბაზთან ერთად ერთი სიტყვა მათ cool. ეს იყო ყველაფერი, აი cool როგორ ვქვა. ძალიან კონტური დუეტი ხართ, რაც ძალიან საჭიროა შოუ ბიზნესისთვის. ამიტომ რა თქმა უნდა კი. Алло. კი. Yeah. კი. Yeah. კი. Yeah. კი. თქვენ გაგოთი გადასული პარტნიორი. მადლობა დარბა. ესეც დღის ენერგიული დასაწყისი. პირველივე კონკურსანტს 4 კი.